საქართველოს დამსახურებული მოქალაქე ნიკოლოზ ჯავახიშვილი მოგესალმებით. ჯავახ. აი სამწუხაროდ, ძალიან სამწუხაროდ მე აი აქ ვზივარ ამ სკამზე და მარიამი აი იქ ზის აუთსაიდერების სკამზე. რა ძალიან დიდი სამწუხაროდ, ახლა თუ გინდათ ოპერატორს გამოვაჩენ ამ ადამიანს, რომელიც მიღებს ახლა რა ხდება, რომელი აუთსაიდერები მარიამი რჩებო? მეგობრებო, ყველა 0900 303 მარიამ, შენი ნომერი გამახსენე. 09 03 300 303 აუცილებლად დაუკავშირდეთ მარიამს, იმიტომ რომ სამართლია უნდა გაიმარჯვოს და უნდა დამარცხდეს ლელუ, რა თქმა უნდა. დამარცხდეს ლელუო? აი ის რა ქვია, დაუმესიჯეთ, დიახ. მიყვარხარ ხმას ვეღარ ვაძლევო. რატო ვერ აძლევთ ხმას? ხმას ვერ აძლევენ მარიამს, რა ხდება? ვაიმე რაღაცაშია საქმე, ხალხო, ხმას რატო ვერ აძლევთ? იმიტომ რომ ხმას ვერ ვაძლევო. მომაქციეთ. ხალხო, ნუ გამაგიჟეთ ეხა, ოღონდ სერიოზულად. მოწევა, ვისაც წინდა. ხმას ვეღარ ვაძლევ, არ მპასუხოს რომელი საათია? წეღან ღამე საათში. მეგობრებო, ღამეები გაათერეთ იმისაც, რომ მარიამს მისცეთ ხმა. გთხოვთ, ძალიან დიდი თხოვნაა. მარიამი უნდა ავაყენოთ ხმის ლიდერი ახლა, რადგან მას არანაირი შანსი არ აქვს ახლა. ვისაც მოწევა კლიკერები ჩამირთე. კარგი, აი ნახეთ მარიამი. ჩქარა კლიკერები ჩქარა. მარიამი და მარიამი მივბივათ, რომ კლიკერები ჩავრთოთ, წავედი. მალე კლიკერები ჩამირთე დროზე. კლიკერები უნდა ჩავრთოთ მე და მარიამა, თორე ისე არაფერი გამოვა, ხალხო. მე და მარიამა თუ კლიკერები არ ჩავრთოთ. ვზივარ ლაივში გავდივარ და იქაც მეუბნებიან კლიკერები ჩაგირთე. გინდა ლორენცო განახო, თაგე? ვაუ, ხო, მოგესალმებით. დღეს საინტერესო დღე არის, იმიტომ რომ დღეს გვაქვს ლაივი და დღეს თუ ლაივი გვაქვს, რომ დღეს საინტერესო დღე იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი ადამიანი დატოვებს პროექტს და ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი. საქართველოში კარგი ამინდი არის. და ეს ვისი დამსახურებაა, თუ გამოიცნობთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ბატონი ლორენცის დამსახურება, იმიტომ რომ დღეს საქართველოში იყო ძალიან კარგი ამ. აქ ვერ მოწევს. მომეცა. ეგ ეწევიან და. აქ არ შეიძლება ჩვენთვის. ესე იგი ლორენცო შემოგიერთდა ჩვენს ლაივში მეგობრებო, excuse me. ბიჭო, არა. ლაივის დროს წავიდ მარტო შემოდი. ეხლა არ ეხლა არ ვიწევით, არა? მეც რო ესე იგი მეგობრებო და მარიამს რო გთხოვთ რომ ძალიან დიდი თხოვნაა რომ დაუკავშირდეთ მარიამის ნომერი აპინოთ 0903 300 300 დაუკავშირდეთ მარიამს აუცილებლად ჩემო პატარა და უსაყვარლესო და ჩემო ულამაზესებო. ლორენცომო თავისი ის გააქტიურაო ეხლა. ჩემზეც ხო ვითომ? მარიამს ხარი დაუჭირაო და სერიოზული სავიდო. მე სად მყავს კლიკერები, რაც არ უნდა რაზე დავაპარო. 1800 კაცი გვიყურებს, მარიამ მოუწოდე რომ შენ ხარ ყველაზე მე ვარ. ადამიანი. დიახ. მე ვარ დილა. მოკლედ მეგობრებო, ძალიან მინდა რომ დღეს სამართალმა გაიმარჯვოს. ამიტომ ეხლა 1700 კაცი ხართ, ყველამ რო გადახვიდეთ 10 წუთიანი ის რა ქვია, გეცართით მიარტყათ 1700 ხმა იქნება და ძალიან გთხოვთ. ძალიან გთხოვთ, დარჩა სულ რაღაც 2 საათი. მინდა რომ ეს 2 საათიც ვიაქტიუროთ, ვიცი რომ ძალიან აქტიურობდით და ჩემს გამო ღამეებს ათენებდით და ვაიმე ძალიან დიდი მადლობა მის გამო და ბარემ ეს 2 საათიც არ დავიზაროთ და ვიაქტიუროთ. იმიტომ რომ მარიამი უნდა ადგეს აუცილებლად ხმის ლიდერი, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში მარიამი ვერ გაიმარჯვებს, ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ პროექტი არ დატოვებს მარიამს და ძალიან დიდი თხოვნა რომ მარიამი გავხადოთ ხმის ლიდერი, იმიტომ რომ შანსი არა სხვანაირად პროექტში 09 3 300 303 აუ 303 აუ და მარიამს დაუჭერეთ მესენჯერზე მხარი თუ აი ჩემი გულშემატკივარი ახლა მიყურებს, აი ძალიან გთხოვთ რომ ეს ყველაფერი გააკეთოთ რა. სანამ ლაივი დაიწყება, მინდა გავაკეთო კომენტარი იმასთან დაკავშირებით. ნახეთ რა საყვარელია. ლაო გოგო, მოდი, მოდი. მოვიდა ჩემი პრინცესა. მე ყოველ 10 წუთში ვაძლევ ყველამ აუცილებლად დავიხარჯოთ და ყველა 10 წუთში მივცეთ მარიამს ხმა, ჩემო ულამაზესებო, ჩემო უსაყვარლესებო, 2000 კაცი ვართ, 2000-ვე კაცი რომ ეს ყველაფერი გავაკეთეთ, მარიამი დარჩება. მარიამი ხმის ლიდერი თუ არ გახდა, სხვა ვარიანტში. შანსი არ გვაქვს, რომ ესე იგი ჩვენ გავიმარჯვოთ, ამიტომ ყველანაირად ვეცადოთ, რომ მარიამი გახდეს ხმის ლიდერი. ჩემი უსაყვარლესი ჭეროს ერთ ადგილზე იყავიო. რა? 2000 კაცი ვართ, 2000 კაცი მე გავაკეთეთ ის ყველაფერი, მოწმენილი ვარ. გეცთართით და გეცთართის მერე შემდეგ შეგვითქვამთ, რომ მარიამს მივცეთ ხმა, თუ შეიძლება უღრმესი მადლობა. მოდენ ხმის ლიდერი ხმა როგორ მივცეო? ხმა როგორ მიცემ და მესენჯერზე გადახვალთ, დააჭერთ შემდეგ გეცთართით, გეცთართის რომ დააჭერთ, შემდეგ ამოაგდებ სამ აუთსაიდერების სიას, ამიტომ მარიამს მიცით ამ შემთხვევაში ხმა ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მარიამი რო ხმის ლიდერი არ გახდეს, ჩემი ლამაზი დატოვეს პროექტს და ეს ყველაფერი ნამდვილად არ მსიამოვნებს, ამიტომ თუ შეგიძლიათ ჩემო გულშემატკივრებო, ჩათვალეთ რომ მე ვზივარ სკამზე და რამენაირად მივცეთ მარიამს ხმა ამ შემთხვევაში. მაკიაჟს ვიფუჭებ, იმიტომ რომ გაკოცხლდები. ეხლა ლოყაზე მაქვს რამე? არა. მაშინ არა უშავს. მეგობრებო, რამე მადლობა საჩუქრებისთვის მისალ, რომ გწერ მარიამი როგორ ლამაზი ხარ. მადლობა. მარიამი როგორც ყოველთვის ესე ლამაზად წარმოგიდგა ჩვენ 40 ხმა მივეცი, 40 ხმა მიეცი შენ გენაცვალე გულში, ანუ რა საყვარლებით, ანუ მესიჯები ვნახე სხვათა შორის რა ჩემ ჩატშიც რომ ანუ რაღაც იმებს აგდებთ. რომ რაღაც ყველა 10 წუთში გიყენიათ, ესე იგი მარიამზე ხმის მიცემა და ძალიან გთხოვთ რომ მართლა 1000 კაცი წერს რომ მარიამს მიეცით ხმა 093 300 303 გთხოვთ, აი სანამ ლაივი დაიწყება რომ ყველა 2000 ლაივის დროსაც დარწმუნებული ვარ სამართლიანი თამაში თუ ეს კოალიცია დაიშლება. ამიტომ ძალიან გთხოვთ რომ იმოქმედოთ, რომ 1400 კაცია 093 300, მოდი ჩვენ წავწეროთ. 0 9 3 3 0 9 0 3 შენ 0 9 3 0 9 0 3 ხო და 0 9 3 300 300 3 თქო სწორად ვიცახი გოგო. 0 3 0 9 0 საფირ ფარეშაში კარებში ნუ გაიჭედეთ. სტუდიაში. სად ვიდექალობენ რო? საფირ ფარეში რა ხდებოდა დედას გეფსე. არ შეიძლება. 50000 ხმა 50 ხმა მივეცე. მარიამ მგონი შენ რაღაც დღეს მე ვფიქრობ რომ ხმის ლიდერი ადგები, არ ვიცი ან ამდენი ადამიანი გიჭერს მხარს და არ ვიცი, არ ვიცი. იმედი მაქვს რომ შენთან ერთად დავრჩე. 150 ხმა ჩამ 150 ხმა ვაიმე რა საყვარლები ხართ თქვენ გენაცვალეთ გულში. 150 ხმა თუ მიეცით მარიამს რაღაც აღქნია იმისაც რომ ანუ გავიმარჯვოთ და ხმის ლიდერები ავხდეთ. აღარაფერი, აი ძალიან ცოტა გვაკლია გთხოვთ რამენაირად იქნება. ეხა 2000 კაცი ვარ და 2200-ვე კაცმა რო დაუმესიჯოთ მარიამს, ანუ ყველაფერი ისე იქნება როგორც ჩვენ გვინდა. აუცილებლად უნდა გავხადოთ მარიამი ხმის ლიდერი. ხალხო ძალიან გთხოვთ. 1714 კომენტარია შენს ნომერზე 093 300 300. ხალხო, ძალიან გთხოვთ, უღრმესი მადლობა ამ ყველაფრისთვის. ესე იგი დღეს დაიდება ვიდეო. წამოვიდე უკვე და. წამო. მოიცი, ჩემ ხალხს მოვუწოდო. ძალიან გთხოვთ, რომ მარიამი გავხადოთ ხმის ლიდერი, ამიტომ 093 300 303. ახლა ვისაც არ მიგცემთ ხმა, 2200 კაცი გვიყურებს, ძალიან გთხოვთ, რომ მარიამს მიცეთ ხმა. ესე იგი Facebook გვერდზე get starting და get starting-ის შემდეგ აუცილებლად ავრჩიოთ მარიამი. რომელზე იწყება მარიამი? 11 საათზე იწყება 11 ლაივი. საათზე იწყება, ესე იგი 10:10, ანუ კაროჩე 2 საათში იწყება ლაივი, ამიტომ ყველა გულშემატკივროთ მარიამს არ წავიდე ერთ. ანუ ყველა მუგულშემატკივროთ მარიამს, თუ აი ყველანაირად, ანუ ჩემო გულშემატკივრებო მოგიწოდებთ იმას, რომ მარიამი აუცილებლად უნდა გავხადოთ ხმის ლიდერი. გთხოვთ რატო, ანუ რაღაცნაირად მივცეთ ხმა მარიამს და გავხადოთ ხმის ლიდერი. ვერ გავძლევ ხმას. რატო ვერ მარიამ რაღაცა მომენტში ვერ გავძლევ ხმას რა ხდება? მესენჯერმა გაჭედა ხო? მესენჯერმა გაჭედაო მარიამი იდეხს. აჰა მარიამ სულ შეგ აბა რა შრომის მეგობრებო ხო არ გეძინებათ? მე მაგალითად ძალიან მეძინება. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ტკბილად დავიძინებ ისევ იმ ოთახში ნიკასთან ერთად. ო 1000 ხმა მივეციო ვაიმე რა საყვარლები ხართ. 100 ხმა მაქვს მიცემული, მოკლედ მე მგონი რომ ხმის ლიდერი ხდები ისევ, იმდენს მიწერთ, რომ იმდენი ხმა გაქვთ მოცემული. აბა ვნახოთ რა იქნება. მას ვერ ვაძლევ. მესენჯერი ჭედავს ხო, მესენჯერმა გაჭედა სამწუხაროდ. მეგობრებო, წამოდით სტუდიაში თქვენც. ჩავახა მარიამ. ნიკა. აღო. მოკლედ მე მოვიპარე ეხლა ნიკას ტელეფონი და მოვდივარ. მარიამ ორი დღეა ვერ გაძლევ ხმას. ორი დღე ვერ მაძლევ ხმას. როგორ უნდა მომცეთ ხმა და შეგიძლიათ მესენჯერის საშუალებით მომცეთ ჰაუსის ოფიციალური გვერდიდან და ასევე შეგიძლიათ დამიმესიჯოთ და დამირეკოთ 09 03 300 303. უკვე მესამე ჯერ ვზივარ აუთსაიდერის სკამზე და აი ამ ხალხს ძალიან უნდა ჩემი მოშორება და გამარჯობა. და იმედია რომ არ გამოუვათ, ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისი. აი ლორენცოც აქ არის. Stay fucking cool, მარიამის გულშემატკივრები ვინც ხართ, დაუჭირეთ მხარი მარიამს. ბაკურიანში კიდე ხართ? არა, ბაკურიანში არ ვარ. ლაივი რომელზე იწყება? 11 საათზე იწყება ლაივი. აუთსაიდერები ვართ მე, მუზები და ქუთაისელები. არა, სასურველია. მე ამდენ ხმა როგორ? ძალიან ბედნიერი ვარ, იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ლორენცოს ფანი ვარო. Stay fucking cool. ვაუ. ეს ორი დღე შენ გაძლევ ხმას, მინდა რომ ძალიან სიყვარულები ხართ. ოპა, ოპა, რა ხდება? აუ, რა რეაქცია ქონდა Facebook-ი და ხმა როგორ მოგვიწია. შევდივართ ჰაუსის ოფიციალურ გვერდზე და იქიდან წესებს ნახავთ და შეგიძლიათ მიყვარხარ, მე ძალიან მიყვარხართ, ძალიან, ძალიან, ძალიან მიყვარხართ და პროვოკატორი. შოკში ვარ, რომ აი ესე გვერდში მიდგახართ, ანუ აი მე მგონი რომ ამ ლაივზე რეკორდი უნდა მოვხსნათ, იმიტომ რომ წინაზე არ იყო ესეთი ამბები, აი როგორც ახლა არის და ძალიან დიდი იმედი მაქვს. ჩემზე ბედნიერი ადამიანი არ იქნება, მე რო ეს შევძლო. რეზი არის ადგილი უკან? გავჭერთ ხო? რამოდენიმე საათი დარჩა და აი. მარიამ, ჩვენ 500 ხმა მოგეცით, 150 ხმა მოგეცით, ვაიმე რა სიყვარულები ხართ. დაბადების დღე მაქვს 22 მარტს. ძალიან მალე უკვე. მადლობა. ჩემო უსაყვარლესებო, ჩემო უნეტარესებო, ჩემო უყველაფრესებო. მარიამს დაუჭიროთ ხარი ჩემ ულამაზეს გოგოს. აი ნახეთ რა სიყვარულია, რა ლამაზია, როგორ ესი პატიური ვარ. ყველა ვეცადეთ რომ მხარი დავუჭიროთ მარიამს, გთხოვთ რომ ავაყენოთ ხმის ლიდერი და ვალენციას დავამტკიცოთ რომ ჩვენ ვართ უძლიერესები. ჩვენი ხმები არის ძალიან ბევრი, ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი გულშემატკივარი. ძალიან გთხოვთ რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ და დავამტკიცოთ კოალიციას. აი, მე და მარიამმა ვაჟკაცური ხელი ჩავარტყით, აი შეხედეთ. ძმობას გაფიცებთ. ძმობას გაფიცებთ. ძალიან გთხოვთ ყველანაირად ვეცადოთ რა და აუცილებლად უყურეთ 11 საათზე ლაივს, რადგან მე და მარიამი აუცილებლად უნდა მე მეგობრებო, ჩემო უსაყვარლესო 2600 კაცი გვიყურებს, ყველა მესენჯერზე ჩატში გადადით და აუცილებლად დაუკავშირდით მარიამს. Get started. ამოგიგდებ სამ აუთსაიდერს და აუცილებლად დაუკავშირდით მარიამს, იმიტომ რომ მარიამი აუცილებლად უნდა დარჩეს პროექტში. ჩემი უსაყვარლესი და უნეტარესი მარიამი. რას გისმენთ, ა? მე მოტარ. დიახ, დიახ. ეს დიახ, რაღაც ამ ბოლო დროს ძალიან თბილი ვარ, მე მგონი. ვაიმე, ვაიმე, შემთხვევით, ოპა. 09 3 300 303. ძალიან დიდი თხოვნაა, რომ ამ ნომერზე დაუკავშირდეთ მარიამს, თუ ძალიან ჩემო უსაყვარლესო და უნეტარესო გულშემატკივრებო. გთხოვთ ეს ყველაფერი გაუკეთოთ. ასევე გადმოდით ჩვენს Facebook ჩატში, ჰაუს ჯავახა and და მერე შეგიძლიათ ჩატში გადმოხვიდეთ და იქ იხილოთ ძალიან ბევრი ვიდეოები. შენი როგორ არის ჩატი? როგორ ან ჰაუს ჯავახაში გადახვალთ, სანამ მარიამი ჩემიც არის ჰაუს მარიამი. ჰაუს ჯავახა Facebook გვერდზე გადახვალთ, მერე შემდეგ მიუთითებთ ჩატს და ამ ჩატის მიხედვით შეგიძლიათ გადმოხვიდეთ. ეხლა ორივე ვარ. ჯავახა და მარიამი. ჯავახა და მარიამი ჩატში, ყველგანაა მარიამი, ესე იგი. ასევე გამოვიწეროთ, მოუწოდე, გთხოვ. გამოვიწეროთ სიმპათიური ბიჭი. 36 000 ფოლოვერზე ავიდეთო 36 000 ფოლოვერზე ავიდეთ, აი ეს როგორ ხმებსაც მიმაძლევთ, ისე დააფოლოვეთ. ნიკა. ნახე რამდენი ფოლოვები წამოვიდა გოგო. ჯავახ, როდის გაქვს დაბადების დღეო? აბა თუ გამოიცნობთ. მე ვარ ზოდიაქოთი ლომი. მე ვიცი. როდის მაქვს დაბადების დღე? მართალია, აბა ვინც გამოიცნობს, იმას მივცემ მოდერატორს დავაფოლოვებ, გამოვიწერ. მარიამა უკვე გამოიცნო სამწუხაროდ. მე გამოვიცნო არა, მე ვიცი. აბა მე როდის? რანაირად იცი ეს ყველაფერი? აბა მე როდის? გითხარი ბევრჯერ. მარიამს ამ შეკითხვაზე პასუხს თავს ვარიდებ, რა თქმა უნდა. მარიამს როდის აქვს დაბადების დღე, ხალხო მითხარით, სასწრაფოდ. ანუ მაცადე გეტყვით 13 მარტს. არა. არა, ვინ მომატყუა, რომელი იყო? მანახეთ უნდა დავბლოკო აუცილებლად. 22 მარტს. ხო. ხო, მე ვიცოდი ეს ყველაფერი. ბავშვებმა უფრო კარგად იციან. ბავშვებმა არა, მე ვიცოდი, მადლობა მეგობრებო, ვინც დაწერეს ეს ყველ. ანუ მე ვიცოდი ისეც ეს ყველაფერი, რომ შენ 13 მარტს ქონდა დაბადების დღე, რატო ამწვავებ 13 მარტს არა, 22 მარტს. კი, აგერია 22 მარტს მაქვს. გამანებთ თავს. აუ, არ არსებობს ხალხო, არ არსებობს ლაივისი რატო უნდა ამრეოდა ეს ყველაფერი შეგიძლიათ ამიხსნათ. 13 აგვისტოს მაქვს დაბადების დღე. აიმე, ნახე, აი უყურე ხალხმა როგორ იცის 128, 132 ხალხი მე, აიმე. მეგობრებო, 2600 კაცი უყურებს, დავაფოლოვოთ ჩემი გვერდი, აი ეგ ზევით, აი დააჭირეთ. ამას რომ გამოვიწერთ აუცილებლად დაიდება ჰაუსის მოკლე ვიდეოები რა, როგორ და რანაირად ხდება, იმიტომ რომ შეიძლება გადაცემის სახით ვერ მოგაწვინოთ თქვენ ინფორმაცია, ამიტომ ბოლო ვიდეოები აუცილებლად. ვაიმე, რამდენი ადამიანი მაფოლოვებს ხალხო, არ მჯერა უბრალოდ. 200 ადამიანმა დავაფოლოვა და შემდეგი იყო 300. ნახეთ რა ლამაზია, შეხედეთ. მარიამ, ამოხედე ხალხს. ანუ ესეთი ლამაზი არსება. დავჯდები მე რეზი გიშლი ეხლა მე. აი მაკიაჟი მისვიაო და ხელი არ მომკიდო. ანუ ეს ყველაფერი ეხლა პროვოკაცია არ არის ხალხო, მითხარით. ესეთ ლამაზ ადამიანს ხელი როგორ არ მოკიდე უყურეთ. ვერ მომკიდებ, ვერ მომკიდებ. მიდი აბა. არა. არა. ესე იგი, ჯავახ მან მარიამი ორივე 09 3 300 303. მეგობრებო, გამოვიწეროთ აგერ ზევით იქნება follow, ამას დავაჭიროთ, აგერ ხელი რომ მაქვს მიდებული და აუცილებლად თქვენ თავს შეატყობინოთ ჯავახა მიდეო დადო თუ არა, ამიტომ აუცილებლად გამოვიწეროთ აგერ რო არის 2700 კაცი უყურებს, დარწმუნებული ვარ რომ აქედან ნახევარს არ ყავს არხი გამოწერილი, ამიტომ ყველამ გამოვიწეროთ არხი და მივცეთ მარიამს ფარ 0 9 3 300 303. მარიამი უნდა ავაყენოთ ხმის ლიდერი, თუ არ ადგა მარიამი ხმის ლიდერი, არაფერი არ გამოვა. პროექტი არ დატოვეს, ამიტომ ძალიან გთხოვთ. ჩემო უსაყვარლესო მაყურებლებო, 2700 კაცი გვიყურებს. ვიცი და თქვენი მჯერა რომ მარიამს ხმის ლიდერს ავაყენებთ, იმიტომ რომ ჩვენი უსაყვარლესი მაყურებელი ამისთვის ყველაფერს გააკეთებს. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ მარიამი ავაყენოთ ხმის. 2700 კაცი გვიყურებს. გადააწოდე ერთი ლორენცოს რამე უწე. 11-ზე. ჩვენ რომელ საათზე უნდა დავჯდეთ? გვაჰაჰავებენ ნიკა. მეც მაჰაჰავებენ. ეგ მაჰაჰავებს, მე 4 ჰაჰა მაგ და ოთხივე ჰაჰა არის ქუთაისის. შენც გაჰაჰავებენ. ოთხივე ჰაჰა ის არის ქუთაისის. როგორ ხართ, როგორ ხართ? ამან ჩემო ძვირფასებო, რა შევით? 2600 კაცი ლაივში პატარა ამბავი არ არის. მოკითხვა ნორიოდან, მოკითხვა ნორიოს. ვა, ჩემს ძმეს სალამი. რა შევით, რა ხდება? თქვენსკენ ტასო აქ არის. სალამი, სალამი, სალამი. მადლობა, მადლობა სალომე, მადლობა. ეხლა ვართ ჩაწერას არა და ვემზადებით იმისთვის რომ ლაივი დავიწყოთ. 11 საათზე დაიწყება ლაივი, ასე რომ ვემზადებით. ხმა არის აპინული და შეგიძლია ეგრე მისცეთ. Stay cold, stay cold. 3000 ადამიანი გვიყურებს ხალხო. 3000. ეს ხო რაღაცა სალამი ყველას, სალამი. 572. ძალიან ძალიან დიდი მადლობა თამარი, მადლობა. რუსთავი 2-ში 11 საათზე, რუსთავი 2-ზე სიგარეტი დაგივარდა. რუსთავი 2-ზე დაიწყება 11 საათზე ლაივი, ვისაც შეგიძლიათ შესაძლებლობა გექნებათ, რომ ტელევიზორთან მოხვდეთ, უყურეთ. ტასო გვაჩვენეო. Stay cold, stay cold, bruv, stay cold. და იღებ ვიდეო? გამოუშვი? მუზებთან ჩემ ნომერს სპამავენ. ხადო? მუზებთან ჩემ ნომერს როგორ სპამავენ? შენ ნომერს არა. ჩემო უსაყვარლესებო და ჩემო ერთგულო მაყურებელო. მოდი ეხლა 2500 კაცი ვარ და დავაფოლოვოთ გვერდი აი აქ ზევით გამოწერა იქნება და ამას დავაჭიროთ აუცილებლად, რადგან არ გამოტოვ. არა და მე მithres რომ 96 3 093 300 303 იდეალურია 093 300 303 სხვა ნომერზე არ დაუკავშირდეთ. გთხოვთ 093 300 303-ზე, რადგან ჩემმა პატარა უსაყვარლესმა ადამიანმა, აი ამ ულამაზესმა არ დატოვას აქაურობა, ამისთვის ვიბრძვი და ძალიან გთხოვთ. ახლა დავდით მე და მარიამი ვიდეოს და აუცილებლად ეს ვიდეო მოდი მოიცადეთ, ეხლა ვართ 35400 კაცი, 35500 კაცი ავიდეთ და ვიდეოს დავდეთ მე და მარიამი აუცილებლად აქედან და ვაუ, რაღაც რთული სიტუაცია იქ. ესე იგი, ხმამ ეს მარიამ, ნუ მარიამ გაჩვენე. სულ მაგაზე ვფიქრობ, ვაიმე, თქვენ გენაცვალეთ. აქ იქნება გამოწერის ღილაკი, დააჭირეთ გამოწერის ღილაკი და ახლა 2500 კაცს გთხოვთ კიდევ ერთხელ, რომ გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, რომ გააზიაროთ. ან ყველაფერი გააკეთეთ იმისათვის, რომ მარიამი ადგეს ხმისხდელი. 093 300 303. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, რომ მარიამი ავაყენოთ ხმისხდელი. ახლა ვიდეოს ჩავწერთ მე და მარიამი და ჩემს TikTok-ზე იდება ეს ყველაფერი და გთხოვთ ძალიან რომ ეს ყველგან გააზიაროთ, ნომერს დავწერ და აუცილებლად უკაცრავად ჩემოატრიალე. მე როდესაც ჰარლი დევიდსონს ვიყიდი, ჯავახა არის შეპირებული, რომ ტყავის კურტკას ჩუქნის. ეხლა გვიყურებს რამდენი კაცი? 2500. 2500 კაცი საიმში ხართ, ასე რომ stay cool. არ ნერვიულო ლორენცო, მე შენ გაჩუქებ მართლაც, რომ ამ კურტკას. ამიტომ მაგ კურტკას რომ მაჩუქებ, ძალიან გთხოვთ. იმ პიჯაკს მე. აგერ გააზიარეთ, დააფოლოვეთ ჩემი გვერდი და ახლა დაიდება ვიდეო ყველა 2500 კაცი დაელოდეთ ჩემს ვიდეოს, ჩემო უსაყვარლესო მაყურებლებო. აბა ნახვამდის გაკვეცეთ გულში და დაელოდეთ ჩვენ.